მოგესალმებით. ეს პირველი არხია და წარმოგიდგენთ ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს წიგნების თარო. მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და დღეს წიგნების თაროს მე-13 სტუდენტური სეზონის მერვედფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ანდურილი და აგრარული უნივერსიტეტის გუნდი გვარდია. როგორ ხართ, მეგობრებო? ნორმალურად, ჩვენიურად კარგად. თავარია რომ უფრო პოზიტიური პასუხები მივიღე ამ კითხვაზე. წარმატებებს გისურვებთ ორივე გუნდს, რა თქმა უნდა, აბა თქვენიცით, თანაც მნიშვნელოვანი გამარჯვება გაქვთ მოსაპოვებელი, რათა მეოთხედფინალში წამოყოთ თავი და გააგრძელოთ ბრძოლა მთავარი პრიზის მოსაპოვებლად, რომელიც გახლავთ საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. სანამ კემბრიჯზე მიდგებოდეს საქმე, ჯერ მოდით ნახოთ ჩვენი დღევანდელი მერვედფინალის მონაწილე გუნდები თუ ვინ არიან. პირველ რიგში მოდით ნახოთ ვიდეო რგოლი, რომლიდანაც დამატებით ინფორმაციას მივიღებთ გუნდ ანდურილის შესახებ. წიგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. წიგნების თაროს გენერალური სპონსორია წყალი მთის. იცხოვრეს რო ყოფილად. წიგნების თაროს მთავარი მხარდამჭერია საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. ნახევარფინალში უნდა შევხვდეთ, თუ გავედით, რა თქმა უნდა, მეოთხედში ჯერ და ვთვლი რომ იმდენი ცოდნა აქვთ, რომ კონკურენციას ნამდვილად გაგვიწევენ. მე მგონი ყველა ერთად ჟევართ აბერტო გოგს ამის და ბადეც ისე არის, რომ სავარაუდოდ თუ ნახევარფინალში გავედით, უნდა დავიჯახოთ ერთმანეთს, ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი თამაში შეიქმნება და ძალიან კარგი მოთამაშეები არიან დაკომპლექტებულები ეს გუნდი და ამიტომ მაინც თავარი ფავორიტი აბერტო. ხო, როგორც გიორგიმ თქვა, ბადის გათვალისწინებით აბერტო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კონკურენტია ცოდნის მხრივ, მოთამაშეების მხრივ, გამოცდილების მხრივ, ასე რომ ერთ-ერთი ყველაზე რთულად გადასალახი იქნება ჩვენთვის. მე სამეული მაქვს, ოზიმანდიასი, კრატარეპო, ანკალაგონი. ოზიმანდიასი, იმიტომ რომ სანამ თაროს თამაშს დავიწყებდი, მანამდე მოიგეს და სიმპათია ჰქონდა გუნდს მიმართ. კრატარეპოას მიმართ ცოტა გინდა ობიექტური და მეზახეთ გინდა სუბიექტური. ჩემი ძმაკაცები და ყოფილი გუნდელები თამაშობდნენ და შესაბამისად ვიცი მას შესაძლებლობები და ძალიან კარგად თამაშობდნენ თან გუნდურად და ანკალაგონი, ესეც კარგად ითამაშეს გუნდურად, მაგრამ ჩემი საყვარელი მოთამაშე არის აქ ონიცე ხოცეშვილი და შესაბამისად ანკალაგონიც სამეული ასე გავწერე. მე დავწერე კრატარეპოა და ანკალაგონი. კრატარეპოა იმიტომ რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი ისეთი გუნდია, რომელიც გუნდურობის კარგი მაგალითია იმ მხრივ, რომ იშვიათად ხდება, რომ ყველა მოთამაშე კარგი იყოს და ბოლოს კარგ შედეგსაც მიაღწიონ და ინდივიდუალურადაც არაჩვეულებრივად თამაშობდნენ და გუნდურობა მით უმეტეს. ანკალაგონს რაც შეეხება, სანამ თამაშს დავიწყებდი, იქამდე ანკალაგონი ძალიან მომწონდა, თუნდაც ონისეს გამო და ამიტომ ეს არის ჩემი ფავორიტი. პირველ რიგში გაუთვალისწინებელი ფაქტორები მოხდა და ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი ცუდად გავხდა და ძალიან იმოქმედა ეს ჩვენზე. ძალიან დიდი ფაქტორი იყო ნერვიულობისაც. არის რაღაცეები, რაც არ გონია რომ მოხდება, მაგრამ ხდება. მეც ვთანხმები ნაკლები რისკი და უფრო მეტწილად ნერვიულობის ფაქტორი იყო. მართალია წინა სეზონის ჩემპიონთან წავაგეთ, ჰეროგრიმით მაშინ სამონი არ ყავდა გუნდში დამატებული, მაგრამ ნერვიულობის ფაქტორი იყო მეტწილად რა, რომ ნერვიულ მომხდნა ყველაფერი, რომ გავიწყდებოდა თუნდაც ელემენტარული რაღაცა ფაქტი არ გვახსენებოდა რომელიღაც კითხვაზე და ასე შემდეგ რა. ჩემთვის სტუდენტური სეზონის დებიუტია, მაგრამ მე-13 სასკოლო სეზონში ვთამაშობდი და წავაგე ფინალი. დავწერე რომ გამოცდილების ნაკლებობა და ნაკლები რისკი იყო ჩვენი პრობლემა. მართალია იყო ძალიან გამოცდილი მოთამაშე იყო და იდეალური გუნდელი, მაგრამ მე და ჩვენი გუნდელი საბა ვიყავით დებიუტანტები და ამიტომ ძალიან ისე ვთამაშობდით ნაკლებად გახსნილად, განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ საკუთარი თავი კარგად არ გამომევლენია, იმიტომ რომ არ ვრისკავდი საკმარისად და ამან განაპირობა ჩვენი წაგება. აპლოდისმენტები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდს ანდურილი. ახლა კი გავიცნოთ გვარდია.
ძლიერები იყვნენ ძალიან და ისეთი თამაშებია ჩვენეს, რომ ჩემი აზრით იმსახურებდნენ კიდეც გამარჯვებას და დამსახურებულად გაიმარჯვეს. პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი არის, მეგობარი არის და ერთ გუნდში უნდა ყოფილიყავით იდეაში, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ მოხერხდა და დიდი სიამოვნებით ვთამაშებდი მასთან ერთად. ძალიან საყვარელი გოგოა და ძლიერი არის, რასაც აკეთებს იმაში ყველაფერში. და გამოცდილიც არის. ლიტერატურა უყვარს და ლიტერატურული თამაშია, რასაც თამაშობთ. ჩემსაც ლიტერატურასთან ნაკლები კავშირი აქვს უფრო, მაგრამ ჩემი აზრით სიკეთის განსახიერება ეს ადამიანი და გუნდში რაღაცნაირად გამოგვადგებოდა ჩემი აზრით. ჩემი საყვარელი პერსონაჟია ჰარი პოტერიდან და თან ჭკვიანის არის. იზიზე დაწერე? მე არ იზე დაწერე, რომ უჩინოდ შენ იქნებოდა, იმიტომ რომ შენ სულ მევაძალებ ხოლმე, რომ ადამიანებთან კონტაქტი გქონდეს. და ლიზი კიდე სისწრაფის, იმიტომ რომ ხატია აზროვნებაში უფრო. როგორც მომავალი ინჟინერი, ჩემს ინტერესებს უკავშირდება გერმანიაში წასვლა ზოგადად. კი, ნამდვილად ინჟინერია განვითარებულია გერმანიაში და სუბიექტურად ჩემი ორი საყვარელი ბენდი გერმანელია. ზოგადად იაპონია მიყვარს ძალიან და ჩემი აზრით ბევრი არის იქ სანახავი, იმიტომ ტოკიოში წავიდოდი დიდი სიამოვნებით. იზი ძალიან კარგად მღერის და უკრავს გიტარაზე და მარიამი ძალიან კარგად თამაშობს სხვადასხვა სახის სპორტს. ანის ზოგადად ხელსაქმე ეხერხება, ხელმარჯვე არის ძალიან და კერვა გამოცდის კარგად და რუბიკის კუბებსაც აწყობს, ასევე პატარა ასაკიდან ძალიან. ანიზე მეც ქსოვა და კერვა დავწერე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ჯენზის თაობისთვის და ლიზი თავისთვის ეღინებს ხოლმე და როგორც გავგი ძალიან კარგად მღერის. აპლოდისმენტები აგრარულ უნივერსიტეტს და გუნდს გვარდია. მეგობრებო, აქვე უნდა შეგახსენოთ, რომ წიგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. წიგნების თაროს გენერალური სპონსორია წყალი მთის, იცხოვრეს სრულყოფილად და რა თქმა უნდა, წიგნების თაროს მთავარი მხარდამჭერია საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. ახლა კი შეგვიძლია რომ თამაში დავიწყოთ, თუ რა თქმა უნდა თანახმანი ხართ. დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. პირველი რაუნდი, პერსონაჟი. გამოიცანით მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში გამოჩენილი გმირი, რომელიც ავტორის არაერთ ნაწარმოებში გვხვდება. გმირი კინოშიც უკიდურესად პოპულარულია და მისი როლი მრავალ ცნობილ მსახიობს, მათ შორის მეთიუ მაკფეიდენს და ჯონ მალკოვიჩს შეუსრულებიათ. აღსანიშნავია, რომ ის რეალურად მოღვაწე ფიგურას ეფუძნება, თუმცა დიდწილად ფიქციურია. პერსონაჟს საკუთარი მეგობრებისგან მეტი თავშეკავებულობა და ერთგვარი არისტოკრატული დახვეწილობა გამოარჩევს. ის ასევე მიდრეკილია მელანქოლიისკენ. ეტანება ალკოჰოლს და მისტიკური ელფერით დაჰკრავს. პერსონაჟი ძალიან ზრუნავს მთავარ გმირზე და ეხმარება მას. მიუხედავად იმისა, რომ მათი პირველი შეხვედრა არც თუ სახარბიელო იყო. ნაწარმოებში თანდათან ხდება ცნობილი მისი წარსული ცხოვრების დეტალები, მათ შორის ტექსტის ანტაგონისტთან ქორწინება და საბოლოოდ ნამდვილი სახელიც. ვერსია არ არის 30 წამი იფიქრეთ. სამი, 2, 1. ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება მოისმინეთ. ფრანგი ავტორის გამოსაცნობი პერსონაჟი 1844 წელს გამოცემულ რომანში გამოჩნდა. თუმცა მის გაგრძელებებშიც მთავარ გმირებს ათოსი.
ეს არის 1000, რა თქმა უნდა. ნამდვილ სახელსაც ხო არ მეტყვი, გიორგი? როგორ? ნამდვილ სახელსაც გრაფი დელაფერი, რა თქმა უნდა, რომელიც ლედი ვინტერზე იყო დაქორწინებული, რასაც ბოლოს ვიგებთ, ანუ ვისაც არ წაგიკითხავთ, სამი მუშკეტერი ეს ერთგვარი სპოილერია, შეიძლება ითქვას და ბოდიში გიხდით ამისთვის, მაგრამ ასეა თუ ისეა გამოიცნო ანდურულმა ეს შეკითხვა და 1-0 ხდება ანგარიში პირველი რაუნდის შემდეგ. გავაგრძელოთ თამაში, მეორე რაუნდი, ციტატა. ჩანაფიქრის აღსრულებამდე ერთი ნაბიჯიღა მქონდა დარჩენილი. ხანგრძლივი მომქანცველი სამზადისი უკვე ჩავლილი იყო. ახლა კიდეზე ვიდექი და ისღა დამრჩენოდა სხეული უფსკრულისთვის მიმენდო. ერთი ნაბიჯი, ხელის ერთი მოძრაობა და საწადელს მივაღწევთ. ვერც კი წარმომედგინა, რომ ჩემსა და ჩემს საქციელს შორის უზარმაზარ ნაპრალს დაეღო პირი. თელ ჩემს ცხოვრებას ჩაყლაპვას რომ უქადდა. იმ წამს გადავწყვიტე გამომშვიდობებისას ბოლოჯერ დაუმტკბარიყავი მისი სილამაზით. წვიმიანი ღამის უკუნეთში კონტური დაეკარგა. თითქოს მის ადგილას ღამის სიშავე შედედებულიყო. მზერა დაოძაბე და ნელ-ნელა მშვენიერების მწვერვალის წაწვეტებული სახურავი. მოგცევის ქვაბული და წყლით განწმენდის დარბაზის დახვეწილი სვეტები გამოიკვეთა. მაგრამ ის ფაქიზი დეტალები ოდესღაც ასე რომ აღმაფრთოვანებდა. მისტერიები შეიძლება. მისტერიები არის თქვენი ვერსია. ეს არ არის სწორი პასუხი ლიზი. არა. ეს არ არის ნამდვილად მისტერიები. დავასრულებ შეკითხვას ანდურულისთვის. ერთფეროვან წვდიაც შთაენთქა. ვერსია არ არის 30 წამი იფიქრეთ. სამი, 2, 1. ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება თქვენთვის. შუაგულში მდგარი სამი წმინდა გარდასახვის ამიდას, კანონისა და სეიშის ქანდაკება წითლად განათდა. იოშიმიცუს თვალები უბწყინავდა. ქანდაკებების უკან ჩრდილები ფრიალებდა. სიცხეს თითქმის ვერ გრძნობდი. ვუყურებდი როგორ მოედო ცეცხლი შესაწირის კიურს და მერეღა ამოვისუნთქე. ოქროს ტაძარი. რა თქმა უნდა, ეს არის ოქროს ტაძარი, მეგობრებო. რაღაცა შენობით აღფრთოვანებული ადამიანი აღწერდა რაღაცის აღსასრულს და ეს კონგურები, სვეტები, წაწვეტებული სახურავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქვს სწორედ ოქროს ტაძარს იუკიო მიშიმას ცნობილ რომანში. 2-0 ხდება ანგარიში, უკვე ორქულიანი უპირატესობა მოიპოვა ანდურულმა მეორე რაუნდის შემდეგ და წინ გვაქვს რა თქმა უნდა მესამე რაუნდი. მესამე რაუნდი დოკუმენტური. დაასახელეთ ფილოსოფიური ნაშრომი, რომელიც ავტორმა 2 საუკუნის წინ იოჰანეს დე სილენციოს ფსევდონიმით გამოაქვეყნა. აღსანიშნავია, რომ ნაწარმოების სათაური აღებულია პავლეს ერთ-ერთი ეპისტოლედან. საინტერესოა, რომ იოსიფ ბროდსკის პოემა ისააკი და აბრაამი სწორედ ამ წიგნის გავლენითაა დაწერილი. გამოსათნომ ნაწარმოებში განხილული სხვადასხვა თემის გარდა შევხვდებით პოლემიკასაც ჰეგელთან და მის არაერთ მიმდევართან, რომლებიც ამბობდნენ, რომ რწმენის მიღმა წასვლა შესაძლებელია. ავტორი ამ ნაშრომში გამოთქვამს აზრს, რომ ეთიკური გადმოსახედიდან შვილის მსხვერპლ შეწირვა დაუშვებელია. თუმცა აბრაამს უზენაესი მიზანი აქვს. სწორედ ამ ბიბლიური ამბით ცდილობს ჩრდილოევროპელი ავტორი არ შეუშინდეს და ახსნას საკუთარი შეხედულებები რელიგიაზე. პასუხი იობს. პასუხი იობს. კი, იუნგის. ეს არ არის სწორი პასუხი, არა. ეს არ არის სწორი პასუხი სამწუხაროდ და
30 წამი აქვს გვარდიას ფიქრისთვის. ფილოსოფია ძალიან ფილოსოფოსი. ჩვენთვის შეიძლება რომ იყოს, მაგრამ ზოგადად კონკრეტული დაკავებას თუ არა? არა, კონკრეტული არ მაქვს. ახლა ჩრდილო ევროპელი, ჩრდილო სამი, 2, 1 ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება სპეციალურად აგრონისთვის. ყურადღებით. გამოსაცნობ ფილოსოფიურ ნაშრომს ბევრი დანიელი მწერლის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწარმოებად მიიჩნევს. ავტორი ცდილობს აღწეროს თუ რა განცდები ჰქონდა აბრამს, როცა საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილებას იღებდა. 3, 2, 1. და სათაურშიც ეს განცდები გამოიტანა სწორედ. ეს არის შიში და თრთოლვა. სიორენ კირკეგორის ნაშრომი შიში და თრთოლვა. უნდა გამოგვეცნო, ვერ გამოვიცანით, ამჯერად ჩაგვივარდა ეს შეკითხვა 2-0 ანგარიში. უცვლელია, ნებისმიერ რაუნდში შეიძლება გვარდიამ შემოატრიალოს თამაში, ამიტომ გავაგრძელოთ ყურადღებით მეოთხე რაუნდი, სხვადასხვა. დაასახელეთ სიტყვა, რომელიც ყველაზე ხშირად ერთ კონკრეტულ სფეროსთან დაკავშირებით გამოიყენება. სიტყვას როგორც ქართულ, ისე სხვა არაერთ ენაში ფრანგული ძირი აქვს. საინტერესოა, რომ მე-19 საუკუნეში ინგლისურ ენაში მისი ჩანაცვლება სურდათ სიტყვით steedholder, რაც ფრანგულის პირდაპირი კალკი იქნებოდა. თავდაპირველად ამ სიტყვით მოიხსენიებდნენ ადამიანებს, რომლებიც მათზე მაღალი რანგის პირების ასისტენტებად ლეიტენანტი. ლეიტენანტი. კი, ეგრე მახსოვს. steedholder. ეს არ არის გიორგი შეცდომა, ეს სწორი პასუხია. ეს არის ლეიტენანტი ნამდვილად და ლიტერატურაში არაერთი პერსონაჟი ვიცით, ვინც ლეიტენანტია, ის კი არა და სათაურებშიც ვიცით ლეიტენანტები, მაგალითად ფრანგი ლეიტენანტი საყვარელი. ეს უკვე 3 ქულა ანდორილის აქტივში და 5-0 ხდება ანგარიში მეოთხე რაუნდის შემდეგ. გავაგრძელოთ თამაში, მეხუთე რაუნდი, ვიდეო შეკითხვა. დაასახელეთ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში შექმნილი ტექსტი, რომლის გავლენაც თავის ჟანრზე უდიდესია. ავტორი ტექსტში ფაქტობრივად ჟურნალისტურ თხრობის მეთოდს იყენებს, რაც ერთი შეხედვით დაუჯერებელ ამბავს მეტად დამაჯერებლად წარმოაჩენს. ტექსტში აქცენტი გაკეთებულია როგორც ტექნოლოგიური განვითარების უსაზღვრო პოტენციალზე, ისე ამ ყველაფრის არასასურველ შედეგებზეც. საინტერესოა, რომ თანამედროვე ინტერპრეტაციით ნაწარმოები ეხმიანება მზარდ კლასობრივ უთანასწორობას ვიქტორიანულ ეპოქაში, რაც ტექსტში ორი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული სახეობის აღწერითაა წარმოჩენილი. სწორედ ამ ნოველაშია პირველად გამოყენებული ტერმინი, რომელიც დღესდღეობით უნივერსალურია. ის იმ მოწყობილობას აღნიშნავს, რომელიც წიგნებსა თუ ფილმებში ადამიანების აჭერს ანდურილი და ამბობს რას? R-U-R. რა? R-U-R. R-U-R. თავეკის. რურ. ეს არ არის სწორი პასუხი. ეს არ არის სწორი პასუხი და ბარემ ბოლომდე მოისმინოს შეკითხვა გვარდიამ. უცნაური მოგზაურობის საშუალებას აძლევს. ვერსია არ არის, 30 წამი იფიქრეთ. ესე იგი, რაღაცა ისეთი სიტყვა არის, რომელიც სხვაგან არ არის გამოყენებული. სამი, 2, 1. რაიმე მაინც რომ გაგერისკათ მეგობრებო? არა, რაღაცა მოწყობილობას გვეკითხებიან, ხო? რაღაცა მოწყობილობა, რომელიც ასევე არის ნაწარმოების სათაური. და აგერ ჟანრზე კი წაგვიყვანა მეტოქემ, მაგრამ მან გაართულა ძალიან და ჩააღრმავა ეს ყველაფერი, უფრო მარტივად უნდა გვეფიქრა, ამ შემთხვევაში ეს არის დროის მანქანა.
დროის მანქანა, რომელიც შემდეგ უკვე საერთოდ ფაქტობრივად ქვეჟანრად იქცა დროის მანქანაზე დაწერილი. ხო, მესმის რომ სხვაგან წახვედით, მაგრამ ჰერბერტ უელსთან მქონდა ამ შემთხვევაში საქმე. რა გაეწყობა? ვერ გამოვიცანით 5-0-ია კვლავაც ანგარიში და გავაგრძელოთ ჩვენი თამაში. მეექვსე რაუნდი. ასოციაცია. ბავშვობა. სტუმარი. ცოდნა. მამა. მარტოობა. სისასტიკე. მეფე. ჯარი. სიყვარული. იმედგაცრუება. ბატონიშვილი. კათალიკოსი. ძაღლები. აბა? ზებულონი. ზებულონი. ძაღლები ბოლა ლომია. იგი როლია. და ორი მინიშნება გაიყო დარჩენილი გვანცა. მაგრამ ეს არის ზებულონი, ეს ორი პასუხია. ჯემალ ქარჩხაძის რომანი გამოიცნო ამჯერად ანდურულმა და კიდევ 3 ქოლა დაიმატა აქტივში, რითიც 8-მდე გაზარდა საკუთარი უპირატესობა, 8-0 ხდება ანგარიში და გრჩება 3 ძირითადი რაუნდი სათამაშო, ამიტომ თამაშის შემოტრიალების შანსი ჯერ კიდევ არის თეორიულად, მაგრამ გვარდიამ უნდა მოინდომოს. მე-7 რაუნდი. ავტორი. გამოიცანით თანამედროვეობის გამორჩეული ავტორი, რომელიც მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში დაიბადა. სამშობლოს გარდა იგი ბრიტანეთში, მათ შორის კემბრიჯის კინგს კოლეჯშიც იღებდა განათლებას. საინტერესოა, რომ მისი გვარი უკავშირდება ცნობილ არაბ ფილოსოფოსს. როგორც თავად ავტორი ამბობს, ლიტერატურა შეაყვარა და მწერლად აქცია ფრენკ ბაუმის ოზის ჯადოქარმა. წერა 70-იან წლებში დაიწყო. განსაკუთრებით წარმატებული კი მეორე რომანი გამოდგა, რომელმაც ავტორს ბუკერის პრემია მოუტანა. მისი შემოქმედების ძირითადი თემებია იდენტობა, მიგრაცია, რუშდი. იდენტობა და მიგრაციაზე მხოლოდ და მხოლოდ. რატომაც არა? ინდოელი არის და ფატვა გამოუცხადეს და არაბ ფილოსოფოსთან რა კავშირი შეიძლება კონდეს ამ გვარს? ფილოსოფოსი რუსენი, მაგრამ რუშდი არაბულ ენას გავსიტყვას რა. ესეთი ალ-რუშდი, ეგეთი ვინ ექსმენიათ? ეს არის სალმან რუშდი, ეს სწორი პასუხია. ნამდვილად ინდური წარმოშობის ინგლისურენოვანი უკვე მწერალი და შეიძლება ბრიტანელიც ვუწოდოთ, თუმცა გააჩნია ხა ზოგი მიიჩნევს, რომ ინდოელი მწერალი, იმიტომ რომ ინდოეთს ეხება უმეტწილად მისი ნაწერები, ზოგი მიიჩნევს, რომ ბრიტანელი, იმიტომ რომ სტილისტურად უფრო ბრიტანული ლიტერატურის პირმშოა. ასეა თუ ისეა, 3 ქულა კი მოუტანა ანდურულს და შესაბამისად ჩვენც მივახლოვდით კინომანების საყვარელ რაუნდს. მე-8 რაუნდი ეკრანიზაცია. აჭერს გვარდია? ხიდი ტერაბიტიაში. ხიდი ტერაბიტიაში როგორი რისკიანი ნაბიჯია მხოლოდ ხეების კადრი. რისკს ჩემი პატივისცემა, მაგრამ ეს არ არის სწორი პასუხი. არა. ეს არ არის სწორი პასუხი, ლიზი. უყუროს ეკრანიზაციას ანდურულმა.
აბა, აღარაცადეს ბოლომდე. ისა. რა, ნიშანი ხარი. ავტორი მხოლოდ. ისა. ისმეთ? უზოგზიგნა? არა, სამი. ის არა. ეტლშიროზის. ეტლშიროზის რა? ორი. ეგარი. წარმოდგენა არ ქონდა გიორგის და ეტლშიროზის ეტლშიროზი. მე შენამდე. ეტლშიროზის კი. ეს სწორი პასუხი. რა თქმა უნდა, ეს არის მე შენამდე. აი ეს იყო გუნდური თამაში ამ შემთხვევაში გოგონებმა ესე ენის წვერზე ადგათ, მაგრამ ვერ გაიხსენეს და პირდაპირ გვიპასუხა გიორგი სანიკიძე. შემდეგ და სამი ქულაც მოიპოვა გუნდმა ანდურილი. კიდევ უფრო გაიზარდა მათი უპირატესობა, შედეგად და გრჩება ერთი ძირითადი რაუნდი სათამაშო. მე-9 რაუნდი, ნაწარმოები. ძირითადი რაუნდების მიწურულს თქვენ უნდა გამოიცნოთ კლასიკოსი ავტორის წიგნი, რომელმაც კიდევ უფრო გააფართოვა მისი შემოქმედებით დაინტერესებული მკითხველის ასაკობრივი დიაპაზონი. გამოსაცნობი ნაწარმოები მწერლის ნათლულისა და მეგობრებისთვის დაიწერა და სულაც არ იყო მოლოდინი, რომ ბესტსელერი გახდებოდა. თუმცა ტექსტი მალევე შეიყვარა მკითხველმა. ფერადი ილუსტრაციებით გაფორმებულ ამ წიგნში ავტორი ჩვეული უხსიტყვიანობით გვიამბობს 14 ისტორიას სხვადასხვა სახელისა და ხასიათის მქონე არსებაზე. აღსანიშნავია, რომ ნაწარმოებს სრული სათაური მოგვიანებით ამერიკელმა პოეტმა ეზრა პაუნდმა მოუფიქრა. იგი აგრძელებს ინგლისური ლიტერატურის ტრადიციებს რადიარდ კიპლინგიდან ლუის კეროლამდე. ესაა ერთგვარი ახირება, ლიტერატურული თამაში, რომელიც კლასიკოსი პოეტის სრულიად ახალ, შედარებით მსუბუქ და მეტად ხალისიან მხარეს წარმოაჩენს. ვერსია არ ჩანს, 30 წამი იფიქრეთ ორივე გუნდმა. სამი, ორი, ერთი, ამოიწურა 33 და დამატებითი მინიშნება. გამოსაცნობი ნაწარმოები 1929 წელს გამოიცა. და ის 4 ფეხა შინაურ ცხოველებზე შექმნილი ერთ-ერთი საუკეთესო ტექსტია. ჩემი ოჯახის სხვა ცხოველები. 1929 წელს 4 ფეხა შინაურ. ეს არ არის სწორი პასუხი, ეს არ არის სწორი პასუხი. გიორგი, ნამდვილად და გავაგრძელებ დამატებით მინიშნებას გვარდიისთვის. მოგვიანებით პოემა ბროდვეის სცენაზეც დაიდგა. წიგნი 14 ლექსს აერთიანებს, მის ილუსტრაციებზე კი სხვადასხვა დროს 3 მხატვარი მუშაობდა. 3, 2, 1 არ გაახსენდა არც გვარდიას ეს ნაწარმოები. ტომას სტერნს ელიოტის ამ წიგნს ქვია მოხუცი ოპოსუმის წიგნი პრაქტიკული კატების შესახებ. საბედნიეროდ ქართული თარგმანიც გვაქვს, ანა კოპალიანმა შესანიშნავად თარგმნა ეს წიგნი და შეგვიძლია ქართულადაც წავიკითხოთ ეს შესანიშნავი პოემა. ამგვარად პირველი ეტაპი დავასრულეთ, 9 რაუნდი გავიარეთ და დროა რომ ქართულ რაუნდებზე გადავიდეთ. წიგნების თაროს გენერალური პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. წიგნების თაროს გენერალური სპონსორია წყალი მთის. იცხოვრეს რო ყოფილად. წიგნების თაროს მთავარი მხარდამჭერია საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. პირველი ქართული რაუნდი, ისტორია. დაასახელეთ კონკრეტული მოვლენა, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს ისტორიისთვის.
მასთან დაკავშირებული მითქმა-მოთქმა დღემდე არ წყდება და ზუსტად არაა ცნობილი ჩართული მხარეების ვინაობა. ყველაზე პოპულარული ვერსიით ის ბოლშევიკების ან სოციალ-დემოკრატების დაგეგმილი უნდა ყოფილიყო. სახელდება რუსეთის ჟანდარმერიაც. რაც ზუსტად ვიცით ისაა, რომ აღსრულება ითავა 6 კაციანმა ჯგუფმა, რომელთაგან ერთ-ერთი განსაკუთრებით ცნობილია. ჯგუფმა საგურამოსკენ საკუთარ მეუღლესთან ერთად ილიას ყოლობა. რა თქმა უნდა, ეს არის ილია ჭავჭავაძის მკვლელობა. 6 კაციანი ჯგუფი იყო ჩართული, განსაკუთრებით ცნობილია ბერბიჭაშვილი, მაინდა-მაინც მისი გვარი ყველაზე მეტად ამოტივტივდა და სასამართლო პროცესებზეც უფრო მეტად ჟღერდა ხოლმე. დღემდე საბოლოო პასუხი არ არის გაცემული, თუ ვისი შეკვეთილი იყო ეს მკვლელობა და ბევრი სხვადასხვა ვერსია არსებობს. ორიქულა ანდურილს 16-მდე იზრდება მათი უპირატესობა და ვაგრძელებთ ქართულ ეტაპს. მეორე ქართული რაუნდი, გეოგრაფია. დაასახელეთ აღმოსავლეთ საქართველოში მდებარე ტოპონიმი, რომლის ტერიტორიაც სავარაუდოდ ძველი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლეულიდანაა დასახლებული. ხოლო 2014 წლის მონაცემებით ამ სოფელში 124 ადამიანი ცხოვრობდა. ზოგიერთი წყარო მას ანტიკურ ქალაქ სევსამორასთან აიგივებს. სხვადასხვა დროს ეკუთვნოდა ზედაზენ მუხრანის ერისთავებსა და გურამიშვილთა სათავადოს. ის მცხეთის მუნიციპალიტეტში მდინარე არაგვის მარცხენა სანაპიროზე მდებარეობს. აღსანიშნავია, რომ მე-17 საუკუნეში აქ ცნობილი ბრძოლაც გაიმართა კახეთისა და სპარსეთის ლაშქრებს შორის. მიუხედავად ყველაფრისა, ერთ-ერთი პირველი, რაც გამოსაცნობ სოფელზე უნდა გაგახსენდეთ, მე-20 საუკუნის დასაწყისში მომხდარი მოვლენაა. 3, 2, აბა. წამური. ეს არის წიწამური, რა თქმა უნდა. ჩვენ იმიტომ წინა კითხვაში არ ვახსენეთ წიწამური, ვახსენეთ რომ საგურამოსკენ და არ დავაკონკრეტეთ თუ სად მოხდა ეს მოვლენა, რომელზეც იყო საუბარი ისტორიაში. ეს არის წიწამური. მაშინ ეპოქა დამთავრდა დიდიო, როგორც ცნობილ ლექსშია. გავაგრძელოთ თამაში, მეგობრებო, მესამე ქართული რაუნდი, კულტურა. გამოიცანით მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში შექმნილი ნაწარმოები. ის უმნიშვნელოვანესი ნამუშევარია როგორც მისი რეჟისორის შემოქმედებისთვის, ისე ზოგადად ქართული კინოინდუსტრიისთვის. ფილმმა ჟორჟ სადულის იორგოვისთვის ოთარ იოსელიანის ველოდებით ეგ არის სადულის პრემია იყო 1966 წელს გამოვიდა. როგორც ჩანს სხვა ფილმაც აიღო სადულის პრემია. მარტო ამ ფილმს აქვს აღებული 66-ში აიღო ქართველი რეჟისორები. ოთარ იოსელიანი პრემია. ეს არის გიორგოვის თვე. ეს არის სრული 6 კულა ქართული რაუნდებიდან ანდურილის აქტივში და კიდევ უფრო იზრდება მათი უპირატესობა. შედეგად ჩვენ კი იზღად აღგვჩენია, რომ ზოგადი რაუნდები გამოვაცხადოთ და გთხოვოთ ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დარჩეთ. გვანცა, ლიზი, პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. თქვენ უნდა გამოიცნოთ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ნიუ-იორკის შტატში დაბადებული ხელოვანი. ხელოვნებისადმი მისი ინტერესის გაღვივებაში დიდი წვლილი შეიტანეს მშობლებმა. ხოლო რეალიზმისადმი მიდრეკილება კოლეჯში სწავლისას პროფესორების გავლენით განუვითარდა. გამოსაცნობი მხატვარი ცნობილია ყოველდღიური ცხოვრების აღწერით. მის ნახატებში ვხვდებით ბენზინგასამართ სადგურებს, თეატრის შენობებსა და სხვა ყოფით დაწესებულებებს. ნამუშევრებზე გამოსახული პერსონაჟები კი მარტოობისა და იზოლაციის სევდიან განცდას აღძრავენ. მხატვრის ყველაზე ცნობილი ნაწარმოები 40-იან წლებში შეიქმნა და
მასზე გამოსახული გარედან დანახული სასადილო ავტორის სტილის კლასიკური რეპრეზენტაციაა. 3 2 1 ეს საკულტო შეიძლება ითქვას ამერიკელი მხატვარი არის ედვარდ ჰოპერი, მეგობრებო. ედვარდ ჰოპერი Nighthawks არის ეს ძალიან ცნობილი. ნახატი. მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. სალომე, ანი. მეცნიერების რაუნდს წარმოგიდგენთ PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. მეორე ზოგადი რაუნდი მეცნიერება. დაასახელეთ მე-18 საუკუნეში დაბადებული პიროვნება, რომელმაც დიდი კვალი დატოვა მეცნიერებაზე. მისი აღმოჩენები საბაზისოა ფიზიკისა და ქიმიისთვის. იგი არისტოკრატული წარმოშობის იყო და თავდაპირველად სამართალს სწავლობდა. თუმცა შემდგომში მეცნიერებისადმი გაუღვივდა ინტერესი. სხვადასხვა დროს იყო ვერცელისა და ტურინის უნივერსიტეტების პროფესორი. თუმცა ეს უკანასკნელი თანამდებობა 1821 წლის რევოლუციურ მოძრაობაში მონაწილეობის გამო დაკარგა. მის მთავარ აღმოჩენას კი წარმოადგენს კანონი, რომლის მიხედვითაც ერთნაირ პირობებში ერთი და იმავე მოცულობის სხვადასხვა აირები ერთი და იმავე რაოდენობის მოლეკულებს შეიცავენ. 3 2 1 ვერ გაიხსენეთ? მისი სახელობის რიცხვიც არსებობს შესაბამისად. ავოგადრო. ეს არის ამადეო ავოგადრო, ნამდვილად. ამადეო ავოგადრო უნდა გაგეხსენებინათ. სპორტის რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. გიორგი, მარიამ, მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. გამოიცანით ნაგებობა, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ სპორტულ ორგანიზაციასთან ასოცირდება. იგი გასული საუკუნის 40-იან წლებში აშენდა, ხოლო გახსნითი მატჩი მის ბინადარსა და პორტუგალიურ კლუბს შორის შედგა. თავდაპირველად ის უბრალოდ საფეხბურთო კლუბის სახელს ატარებდა. ხოლო გუნდის ლეგენდისა და იმდროინდელი პრეზიდენტის სახელი 1955 წელს დაერქვა. დღესდღეობით სტადიონი 80,000 გულშემატკივარს იტევს. დედაქალაქური გრანდის მატჩების გარდა სანტიაგო ბერნაბეუ. სანტიაგო ბერნაბეუ. ძალიან არ მინდა მაგის პასუხი, მაგრამ ეგა. აქ მიწერია ესტადიო სანტიაგო ბერნაბეუ და ჩაუთვალოთ ეს პასუხი. კი, კაი, ჩაუთვალოთ. ეს არის სანტიაგო ბერნაბეუ, რა თქმა უნდა, სტადიონი, რომელზეც სახლობს, ასე ვთქვათ, მადრიდის რეალი და შესაბამისად არაერთი გამარჯვება უნახავთ მის გულშემატკივრებს სწორედ ამ სტადიონზე. ორი ქულა კიდევ ანდურილს და ბლიცი ვითამაშოთ, მეგობრებო. გიორგი და ლიზი ითამაშებენ ბლიცს. ყურადღებით, მეგობრებო. ბლიცის ეტაპს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. გიორგი, პირველი შენთან უნდა ვითამაშოთ. მზად ხარ? მზად ვარ. დავიწყოთ ბლიცი გიორგის. დავიწყოთ. სადავრი ავტორია კარლოს რუის საფონი. ესპანელი. სწორი, რა ქვია კაპიტან გრანტის ქალიშვილს? შემდეგი. მერი, როგორია ღმერთობა სრულგაწკებული? სწორია, ვისი პერსონაჟია გუსტავ აშენბახი? მანი. სწორია, მინდა წერა სწრაფი ღამისიერი? ჭიშკარიანი. სწორია, პოტრიედაში რომელია კარის გაღების შელოცა? ალახომორა. სწორია, ხორხე ლუის ბორხესის ქვიშის? წიგნი. სწორია, რას ხელს ვისვამს სტივ როჯერს? კაპიტანი ამერიკა. სწორია, რომელი წიგნის გმირია ალექსეი ვრონსკი? უნდაშვიდობა. ანა კარენინა, ილიასთან ვინაერთისთვის არჩილი და კესო? დაძმა. სწორია, ვის ნათელს ხვდებით რომელ გარის წიგნის სათაურში? დღის. ქალის ფრიშტა რა პროფესიისაა ვალტერ ფაბერი? მოქანდაკე. ინჟინერი ლაშა ბუღაძის საქართველოს? შემდეგი. სახელით ფილიპ როთის ამერიკული? პასტორალი. სწორია, რომელ ომზე მოგვითხრობს ცინკის ბიჭები? ავღანეთი. სწორია, რომელ საუკუნეში დაიწერა დრაკულა? მე-19
მე-19. სწორედ რა სახელით ვიცნობ სემუელ კლემენს? მარტენი. სწორედ რომელი გერმანელი პიესაა მარიამ სტიუარტი? ცვაიგი. შილერის დიკის რომელი წიგნის გმირია გლენ რანსიტერი? ვალისი. უბიკის სადავრი ავტორია თეოდორ მომზენი? გერმანელი. სწორედ ვისი ლექსია მემენტო მორი? გრანელი. სწორედ რამდენთან ნიშანს ხვდებით კონან დოილის ოცდა. სწორედ ვისი რომანია კაცი რომელიც ვარდება? დონდელიო. სწორია. დრო ამოიწურა და გიორგიმ დააგროვა 16 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები დავაჯილდოვოთ გიორგი. მე კი ვინაცვლებ ლიზისთან, რომელსაც ასევე მოუწევს ახლა ბლიცის თამაში. მზად ხარ ამისთვის? მზად ვარ. დავიწყოთ ბლიცი ლიზისთან. დავიწყოთ. სადავრი ავტორია ჟოზე ლუის პეიშოტუ? შემდეგ. პორტუგალიელი, რა ქვია კაპიტან გრანტის ვაჟს? არ ვიცი. რობერტის რამდენი სკამია ილფის და პეტროვის ისტორია, ვის პერსონაჟია ჰანს კასტორფი? მანი. სწორედ ვინ დაწერა მასკარაფონე? ფეზვაშვილი. სწორედ პორტრეტაში რომელია ჯოხის არწმევის შელოცა? ექსპედიარს. სწორედ ხორხე ლუის ბორხესის ბროდის? შემდეგ. ანგარიში რა სახელით ვიცნობ ბრიუს ბენერს? ბეტმენი. ჰალკი რომელიც წიგნის გმირია პიერ ბეზუხოვი? ომი და მშვიდობა. სწორედ ელიასა მინერე ერთმანეთისთვის ლუარსაბი და დარეჯანი? ცოლფანი. სწორედ რის ფესვებს ხვდებით რომენგარის წიგნის სათაურში? ახალგაზრდა შემდეგი. ცის ფრიშტა რა პროფესიაა ანატოლ შტილერი? მოქანდაკე. სწორედ არჩილ კიკოძის ხვლიკის აფლავის? ქვაზე. სწორედ პოლოსტერის ნიუ-იორკული? ტრილოგია. სწორედ რომელ ომზე მოგვითხრობს ომს არ აქვს ქალის სახე? აღვენთი. მეორე მსოფლიო რომელ საუკუნეში დაიწერა ფრანკენშტაინი? მე-19. სწორედ რა სახელით ვიცნობ მარი ანრი ბეილს? სტენდალი. სწორედ რომელი ფრანგის პიესაა სირანო დე ბერჟერაკი? შემდეგი. როსტანის დიკის რომელი წიგნის გმირია ჰარფლავერ ფეტი? უბიკი. ვალისის ადორი ავტორია ფრედერიკ მისტრალი? ფრანგი. სწორედ ვისი ლექსია პირამიდებში? პაოლო. სწორედ რამდენ ნაპოლეონს ხვდებით კონანტეს? სწორედ ვისი რომანია Windows on the World? ისა ბეგვედერი. სწორედ აკაკის და რა ქვია საფარბეგის ძუძუმტეს? ისა ბათუ. სწორედ რომელ სიტყვას ხვდებით ორჯერ მერდოკის წიგნის სათავეში? შემდეგი. ზღვა დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ლიზიმაც დააგროვა 16 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები ლიზის. დაუბრუნდით მოთამაშეების სათამაშო ადგილებს, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში. საბოლოოდ ანგარიშით 38-ით 16 მეოთხედ ფინალში გადადის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ანდურილი. გილოცავთ მეგობრებო, გვანცა გიორგი, სალომე, გილოცავთ პირველი ნაბიჯი გადადგმულია წარმატებით და მეოთხედ ფინალში გისურვებთ წარმატებებს კლავაც და კლავაც. აპლოდისმენტები ანდურილს. დაგთხოვთ ასევე მხურვალი აპლოდისმენტებით გავამხნევოთ გვარდია აგრარული უნივერსიტეტი. სამწუხაროდ დამარცხდნენ დღეს გოგონები. თანაც ორი მათგანისთვის სადებიუტო თამაში იყო, ამიტომ არ იყო მარტივი ეს ყველაფერი და ამან იქონია გავლენა საბოლოო შედეგზეც. გული არ გაიტეხოთ, ეცადეთ გამოცდილება კიდევ უფრო მეტად მიიღეთ. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ გვარდიას. მე კი დაგემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გეტყვით რომ ერთმანეთს წიგნების თაროში შევხვდებით, თქვენ უყურეთ ჩვენ შოუს და უგულშემატკივრეთ გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში. ნახვამდის. ვერ მასწავლი ჭკუას, მასწავლი ჭკუას